გამარჯობა. მე ვარ თორნიკე მარგულაშვილი, იგივე მეს მონტაჟი. ეს კი არის მოკლე ვიდეო სერიები მუსიკისა და სხვადასხვა ვიზუალური ხელოვნების დისციპლინების ურთიერთობის შესახებ. მონათხრობი მათ ურთიერთ გავლენაზე და ისტორიულ თანაკვეთებზე. წინა სერიებში ჩვენ განვიხილეთ ჯერ მუსიკის გავლენა მხატვრობაზე, ხოლო შემდეგ კი საპასუხოდ მხატვრობის მიერ მუსიკალური სამყაროს დაგონება მიმოვიხილეთ. დღევანდელ სერიაში ჩვენ არქიტექტურისა და მუსიკის ისტორიულ დიალოგს მიმოვიხილავთ. კერძოდ კი ამ ორ დისციპლინას შორის მსგავსებებზე და მათ ურთიერთობაზე დამკვიდრებულ წარმოდგენებს. ანტიკური ხანიდან მე-19 საუკუნემდე. მუსიკისა და არქიტექტურის დისციპლინებს შორის ღრმა კავშირი ჯერ კიდევ უძველესი ცივილიზაციებისთვის იყო ცნობილი. უძველესი ხალხი თვლიდა, რომ სამყაროს მიღმა არის უნივერსალური უხილავი სტრუქტურა, რომლის გამოხატვა ციფრებით არის შესაძლებელი. ამავე გაგებით, მუსიკალური და არქიტექტურული მოწყობაც დაფუძნებული არის ერთგვარ უხილავ სტრუქტურაზე, წესრიგის ფორმაზე, რომლის გამოხატვა ციფრებითა და მათი თანაკავშირებით, ანუ პროპორციებით არის შესაძლებელი. მუსიკაში ამ სტრუქტურამ ჰარმონიის თეორიის ფორმა მიიღო, ხოლო არქიტექტურაში პროპორციების თეორიად ჩამოყალიბდა. ანტიკურ ხანაში მუსიკალური კომპოზიციისა და არქიტექტურული დიზაინის უნივერსალურ სტანდარტად ჰარმონიის პითაგორასეული გაგება ჩამოყალიბდა. წარმოშობით ბერძენი ფილოსოფოსი პითაგორა მიიჩნევდა, რომ მშვენიერება დამოკიდებულია მათემატიკურ წესრიგზე. მუსიკისა და არქიტექტურის განცდით მიღებული ესთეტიური სიამოვნება კი მათი ელემენტების მათემატიკურ პროპორციულობაზე. მუსიკაში ეს გამოიხატებოდა ინსტრუმენტების სიხშირეების წყობაში, მუსიკალური ინტერვალების აგებაში, ხოლო არქიტექტურაში, როგორც სვეტების განლაგებაში, ასევე ინტერიერის პროპორციებში და ფასადის მოწყობაშიც. შუა საუკუნეებში პითაგორასეულ თეორიას ოქროს კვეთისა და ფიბონაჩის რიცხვების კონცეფციები შეემატა და მალევე ჰპოვა გამოყენება ორივე დისციპლინაში მრავალი ფორმით. მაგალითად, მისი ერთ-ერთი გამოყენება მუსიკაში ნაწარმოების განვითარების სტრუქტურას ეხება, სადაც ნაწარმოების კულმინაცია მისი გრძელიობის ოქროს კვეთას ემთხვევა. მუსიკასა და არქიტექტურას შორის ფორმალური ანალოგიის საინტერესო მაგალითია ფლორენციული კათედრალი სანტა მარია დელ ფიორე და გილიამ დიუფაის მოტეტი ნუპერ როზარუმ ფლორეს, რომელიც ამ კათედრალის კურთხევისადმი იქნა მიძღვნილი. შენობის ნაწილების არქიტექტურულ განლაგებასა და ნაწარმოების მუსიკალურ წყობებში პროპორციული ანალოგიების პოვნა შეიძლება. რენესანსის პერიოდში ჰარმონიისა და პროპორციების პითაგორასეული გაგება პრაქტიკაში უფრო დახვეწილ არქიტექტურულ ნაშრომებად გარდაიქმნა. ლეონ ბატისტა ალბერტის მიერ შექმნილი ფლორენციული პალაცა რუჩელაის სვეტების არანჟირებაში გამოყენებული იქნა არა მხოლოდ პითაგორას მიერ შემოთავაზებული ინტერვალები, რომლებიც მათემატიკურად 1:2-დან, 2:3-დან, 3:4-დან და მათ შებრუნებულ პროპორციებზე იყო აგებული, და მუსიკალურად ოქტავას, კვინტას და კვარტულ ინტერვალებს იძლეოდა, არამედ პროპორციები, რომელიც რიცხვ 5-საც მოიცავდა, მაგალითად 4:5-დან, 5:6-დან, რომელიც მუსიკალურად მაჟორული და მინორული ტერციები გახლდათ. ასევე 3:5-დან და 5:8-დან პროპორციები, რაც მაჟორულ და მინორულ სექსტებს შეესაბამებოდა. საინტერესოა, რომ ამ ახალი პროპორციების არქიტექტურის დისციპლინაში გამოყენებამ მუსიკალური ჰარმონიის გაგებაზეც იმოქმედა. კვინტა, კვარტა და ოქტავის გარდა ტერციების და სექსტების კონსონანტურ ჰარმონიულ ინტერვალებად დაამკვიდრა. პითაგორასეული გაგებით ჰარმონია და მშვენიერება დაფუძნებული იყო შეუცვლელ ობიექტურ პროპორციებზე, ერთგვარ მათემატიკურ ჭეშმარიტებაზე. ნელ-ნელა მე-17 და მე-18 საუკუნეში ეს გაგება კრიტიკის ქვეშ მოექცა. ამას ხელი შეუწყო იმანუელ კანტის თეორიამ აქმის სუბიექტურობის შესახებ, რომელიც მის ციკლში მსჯელობის გონების კრიტიკა იქნა წარმოდგენილი და რომლის მიხედვითაც სამყაროს და შესაბამისად მშვენიერების აღქმა სუბიექტური ინტერპრეტაციაზეა დამოკიდებული. ამ ფილოსოფიურმა ხედვამ საფუძველი მუსიკალურ და არქიტექტურულ აზროვნების ცვლილებასაც დაუთო. მუსიკის და არქიტექტურის ღრმა ინტიმურ ურთიერთობას კარგად გამოხატავს იოჰან ვოლფგანგ ფონ გიოთეს, ანუ გოეთეს ცნობილი გამონათქვამი „არქიტექტურა გაყინული მუსიკაა, ხოლო მუსიკა კი თხევადი არქიტექტურა“. შევხვდებით შემდეგ სერიაში. დროებით.